17 წელს ვიყავი, როდესაც დაიწყე ვარჯიში. და მას შემდეგ გავიდა 4 წელი. 17 წლიდან ნელ-ნელა დაიწყე ახალციხის შეჯიბრით, შემდეგ საერთაშორისო შეჯიბრებებით, ეროვნული ჩემპიონატებით და ბოლოს მაქსიმუმზე ჯერჯერობით ვარ ევროპაზე. ევროპის თასის მფლობელი ვარ მე პირადად. ბევრი რამა საჭირო, პირველი ხი დაიწყო თიქიდან, თუნდაც რეჟიმი, ადრე დაძინება, დილით ადრე ადგომა და დღეში ორი ვარჯიში, დილით და საღამოს. ძალიან დიდი დატვირთვა არის და სავარაუდოდ ვფიქრობთ, რომ წელსაც უკვე კარგი შედეგი გვექნება და შემდეგი წლისთვის გავუნჯობ ეს ნელ-ნელა, რაც ჩემ პირველი შეჯიბრი მახსოვს. ახალციხეში გამოვედი 5 თვის შემდეგ, ვარჯიში 5 თვის წაწყებული მქონდა და მაშინ ვიყავი მესამე ადგილოსანი ახალციხის, მაგრად ვიხარო და დიდი მიღწევა იყო ჩემთვის და მაგის შემდეგ დაიწყო ნელ-ნელა უფრო მეტი ჟინი, უფრო მეტი мотиваცია. Ну, ვერ გავედი პირველზე, მეორეზე, მაგრამ უფრო მეტი ჟინი მომცა ყველა ფერმა და ნელ-ნელა წამოვიდა ისე, რომ ჯერჯერობით საქართველოსში ვარ 400 მეტრზე ერთფინალური ლიდერი. წარმატების მიღწევაში მეხმარება პირველში ჩემი ტრენერი, რეჟიმი და ყველაფერი, რაც კი შეეხება სპორტს, რა ვიცი. ყველაფერი. სპორტი